Როგორი იქნება თავდაცვის სამინისტროს ახალი სტრატეგია? Როგორ აპირებს ახალი მინისტრი ქართული ჯარისთვის ღირსეული პირობების შექმნას? გეგმავს თუ არა საკადრო ცვლილებებს სამინისტროში? ვინ არიან მისი ახალი მოადგილეები და როგორ აფასებენ მის განცხადებებს ექსპერტები და პოლიტიკოსები? ნიკა მუკბანიანი დეტალებით. ახალი მეტროსადგური დედაქალაქში. რა სამუშაოებს ასრულებს ტენდერში გამარჯვებული ესპანური კომპანია ქართულ მხარესთან ერთად პროექტის ფარგლებში და რა თანხით დააფინანსა აზიის განვითარების ბანკმა მშენებლობა? როგორია თბილისის მეტროპოლიტენის 23-მე სადგურ უნივერსიტეტის პროექტი? როდის დასრულდება მშენებლობა და რატომ იყო ის 20 წლის განმავლობაში დაკონსერვებული? დეტალებით მარიამ სეთურიძე. ჩატარდება თუ არა რეფერენდუმი კონსტიტუციაში ცვლილებების შესატანად. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქორწინებასთან დაკავშირებით რეფერენდუმის გამართვის შესახებ საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნა დასკვნასთან ერთად პრეზიდენტს გადაუგზავნა. რა გამოხმაურება აქვს მმართველი გუნდის ინიციატივას საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის შესახებ, რაც ქორწინების დეფინიციის დაზუსტებას გულისხმობს. ნათია ხართიშვილი დეტალებით. საღამომშვიდობისა ეს 20:30-ია გადაცემის ნახვა 20:30-ის Facebook გვერდზე შეგიძლიათ გადაცემის მოსმენა კი FM 98 და 1 რადიო უცნობის საშუალებით მე მაკაცინცაძე ვარ და 20:30-ის ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. თავდაცვის ახალი სტრატეგია უწყების და ქვეყნის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია და გენშტაბისა და სამხედროების პოლიტიკისგან გამიჯნა. ეს ის ძირითადი საკითხებია, რომლის შესახებაც თავდაცვის ახალმა მინისტრმა პირველად ისაუბრა. რა გეგმები აქვს თავდაცვის უწყების ახალ ხელმძღვანელს? გეგმავს თუ არა საკადრო ცვლილებებს და როგორ აფასებენ მის განცხადებებს ექსპერტები და პოლიტიკოსები? ნიკა მუკბანიანი გიამბობთ. ქართულ სამხედროებს მსგავს ცნებში მონაწილეობის მიღება კვლავაც მოუწევთ. თავდაცვის ახალმა მინისტრმა მთავრობის ხდომის შემდეგ მომავალი 4 წლის სტრატეგიაზე ისაუბრა და განაცხადა, რომ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის კუთხით რეფორმები გაგრძელდება. თავი ამოცანა კიდევ ერთხელ ვამბობ იმ რეფორმების გაგრძელება, რომელიც ჩვენი უწყების და ზოგადად ქვეყნის ამ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას უკავშირდება და რომელიც უნდა იყოს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი თავდაცვის უნარიანობისთვის ძალიან კარგი ეფექტის მომცემი. ლევან იზორიამ საკადრო ცვლილებებზეც ისაუბრა. კითხვაზე დააბრუნებს თუ არა დელტას ხელმძღვანელად უჩა ძოძუაშვილს, მინისტრმა განაცხადა, რომ ყველა კვალიფიციური კადრი ადგილზე დარჩება. თავად ძოძუაშვილს კომენტარი არ გაუკეთებია. თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა კი რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ ძოძუაშვილის დაბრუნების შემთხვევაში ყველა დოკუმენტს გამოაქვეყნებს. თუ დაბრუნდება უწყებაში, მე გარწმუნებთ და პირობას შემიძლია მოგცეთ აქ მოვალ თქვენთან ეთერში ყველა დოკუმენტით და ეს არ იქნება არავისთვის სასიამოვნო. დელტას ხელმძღვანელი იქნება თუ სხვა დეპარტამენტის ხელმძღვანელი უნდა გავანთავისუფლოთ არ მისულვარ უწყებაში, ყველა კვალიფიციური კადრი თავის ადგილას დარჩება, იქ სადაც იქნება გარკვეული კითხვები და მათ შორის სტრუქტურული ოპტიმიზაციის დასაბუთებული არგუმენტები, ბუნებრივია ამას ჩვენ სუბიექტებისგან დამოუკიდებლად განვახორციელებთ. ახლად დანიშნული თავდაცვის მინისტრის განცხადებები პოლიტიკური სპექტრის ინტერესის საგანი გახდა. ოპოზიციაში მიიჩნევენ, რომ ლევან იზორია გამოკვეთილი პოლიტიკური ფიგურა არ არის. მმართველ გუნდში კი მის გამოცდილებასა და მაღალ კვალიფიციურობაზე საუბრობენ. საერთაშორისო ურთიერთობებში გარკვეული მეცნიერი სამოქალაქო პირი, რომელსაც კარგად ესმის სახელმწიფოს უსაფრთხოების თემა, ვინაიდან ამ სფეროშიცაა გამოცდილება და იმეორებს იმ შესანიშნავ გამოცდილებას, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების დემოკრატიას ახასიათებს. მარიონეტების გადაადგილებით, ესე ვთქვათ, პრობლემა არ იცვლება. მთავარი პრობლემა არის იმაში, რომ ჩვენ დღეს ამ უმნიშვნელოვანეს ადგილას და თავდაცვის მინისტრად არ აყვავს გამოკვეთილი პოლიტიკური რეპუტაციის, დადებითი რეპუტაციის მქონე ლიდერი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან თავდაცვის უწყების სათავეში მისული მინისტრი მისი მისამართით გაჟღერებულ განცხადებებსაც გამოეხმაურა. ლევან იზორია პირობასდებს, რომ მისი მთავარი პრინციპი გენერალური შტაბისა და სამხედროების პოლიტიკისგან გამიჯვნა იქნება. თავდაცვის უწყების ახალი ხელმძღვანელის გეგმებს სპეციალისტებიც აფასებენ. ქვეყნის სამხედრო პირებს, შეიარაღებული ძალების პირებს გაცილებით მეტი ვალდებულება აქვთ წინ, ვიდრე პოლიტიკური
სურვილების დაფიქსირება. ისინი უნდა იყვნენ, რა თქმა უნდა, ყოველთვის იმაზე მაღლა, ვიდრე არის პოლიტიკური გემოვნებების საკითხი. პოლიტიზაცია უნდა მოხდეს შეიარაღებული ძალების და პოლიტიკას შეიარაღებულ ძალებთან არავითარი კავშირი არ უნდა ჰქონდეს. რაც შეეხება ჩაურევლობას, გააჩნია ჩაურევლობას ვირას ეძახის. ჩემი მხრიდან შემიძლია გითხრათ, რომ ის რეგულაციები, სტრატეგიის განსაზღვრა, მიზნების განსაზღვრა ეს არის სამოქალაქო ხელისუფლების პრეროგატივა, თუმცა ამის შესრულება უკვე სამხედროების პრეროგატივაა. რა სახის საკადრო ცვლილებებს განახორციელებს ახალი მინისტრი, ეს უახლოეს მომავალში გაირკვევა. მანამდე კი მინისტრმა დაანონსა, რომ ყველა სამხედრო ნაწილს მოივლის და ქართველი ჯარისკაცების პრობლემებს ადგილზე გაეცნობა. ტურიზმისთვის ივლისის თვე საქართველოში რეკორდული გამოდგა. მხოლოდ ერთ თვეში ქვეყანას 700,000-ზე მეტი საერთაშორისო მოგზაური ეწვია. ამ საკითხზე განცხადებები მთავრობის ხდომაზე თავად პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. როგორ აისახება ტურისტების მომატებული მაჩვენებელი ეროვნულ ვალუტაზე და რატომ არ მყარდებელ არის ეკონომიკის მინისტრის პასუხი და ასევე ექსპერტთა შეფასებები ნახეთ ანა ბროლაძის რეპორტაჟში. ტურიზმის მიმართულებით საქართველოში სახარბიელო მაჩვენებლებია. 7 თვეში ქვეყანაში 3,400,000-ზე მეტი ადამიანი შემოვიდა. სტატისტიკის მონაცემები პრემიერმა მინისტრებს მთავრობის ხდომაზე გაუზიარა. გიორგი კვირიკაშვილმა აღნიშნა, რომ ივლისის თვე განსაკუთრებით აქტიური იყო და რიცხვებში ეს ასე გამოიყურება. საქართველოს 760,000-ზე მეტი საერთაშორისო მოგზაური ეწვია. ეს ტენდენცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის შემოსავლების ზრდა ჩვენი ქვეყნის ტურიზმის სექტორში, ჩართული ყველა ადამიანისთვის, დაწყებული მიკრო სასტუმროებიდან, ოჯახური სასტუმროებიდან დამთავრებული დიდი მსხვილი ტურისტული კომპლექსები მნიშვნელოვნად აიწია ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო ცნობადობამაც და ვფიქრობთ, რომ უფრო მეტ ტურისტს უნდა ველოდეთ მომავალ წელს. პრემიერმა ეკონომიკისა და კულტურის სამინისტროებს, ასევე ტურიზმის ადმინისტრაციას მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ ქვეყნის პოპულარიზაციისთვის სხვადასხვა ღონისძიებების მორიგი ტალღა შემოდგომისთვის დაიგეგმება. ის ქვეყნები კი, რომლებიც ტურიზმის სტატისტიკაში ტრადიციულად ლიდერობენ, მეზობელი აზერბაიჯანი, თურქეთი და სომხეთი არიან. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით მაღალი პროცენტით არის გაზრდილი ირანიდან და არაბეთის გაერთიანებული საემიროებიდან შემოსულთა რიცხვიც. დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადებით, კიდევ უფრო მეტი ტურისტის მოსაზიდად ხელისუფლება რამდენიმე მიმართულებით მოლაპარაკებასაც აწარმოებს. ჩვენ საუბრობთ ახლა იმაზე, რომ არა მხოლოდ თბილისში, არამედ დანარჩენი მიმართულებითაც გააფართოვოს Fly Dubai თავისი გეოგრაფია, ასევე იყო ეტიხადის წარმომადგენელი, ეს არის საკმაოდ დიდი კომპანია ასევე და ვფიქრობთ, რომ ეტიხადთანაც მივაღწევთ მოლაპარაკებებს. აღმოსავლეთ ევროპა არის ძალიან საინტერესო, იქიდან იზრდება ტურისტების რაოდენობა, ასევე ტურისტების რაოდენობა გვეზრდება ისეთი ქვეყნებიდან, როგორც არის რუსეთი და უკრაინა. გაზრდილი ტურისტებისა და ტურიზმიდან შემოსული შემოსავლების ფონზე რატომ ვერ ხერხდება ლარის არსებულზე მეტად გამყარება? ეკონომიკის მინისტრს კითხვაზე ასეთი პასუხი აქვს. მოთხოვნა მიწოდება ადგენს ლარის კურსს. აქ ხელოვნური ჩარევა არ ხდება. ექსპერტების შეფასებით ტურისტების მიერ დახარჯულმა თანხამ ქვეყნის ეკონომიკასა და შესაბამისად ეროვნული ვალუტის გამყარებაზე გავლენა რომ მოახდინოს საქართველოში შემოსვლათა სტატისტიკა მინიმუმ 20%-ით უნდა გაიზარდოს. ამას არჩევნების მოლოდინიც ემატება. შემოსავალი კი შემოდის, მაგრამ არ არის სათანადო ისეთი, რომ საქართველოს ეკონომიკა მიიღოს სათანადო სარგებელი. ჩვენ მიჩვეული ვიყავით კომპანიები, რომ ქონდა ყოველწლიურად მინიმუმ 20-25%-იანი მატება, ბოლო 3-4 წლის განმავლობაში ჩვენ ვდგავართ დაახლოებით 10%-ზე ქვევით. სწორედ ამიტომ ეკონომიკა ვერ ნახულობს იმ სარგებელს, რა სარგებელიც უნდა ნახოს. არჩევნების ფაქტორის გამო გარკვეული საკითხები, იგივე ეკონომიკური აგენტები მოლოდინის რეჟიმში იმყოფებიან, შესაბამისად უფრო ფრთხილად ოპერირებენ ბაზარზე, ეს ყველაფერი იწვევს, რომ დიდი მერყეობები არ გვაქვს. რა იქნება მომავალში დამოკიდებულია, როგორ იქნება სხვა შემოდინებები. 2016 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლებმა 354 მილიონი დოლარი შეადგინა. მეტროსადგური 21 წლის შემდეგ თბილისში 23-მე მეტროსადგურის მშენებლობა აზიის განვითარების ბანკის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. ახალი პროექტი სწორედ მათი დაფინანსებით ხორციელდება და მისი ღირებულება 83 მილიონ ლარზე მეტია. როდის დასრულდება ახალი მეტროსადგურის მშენებლობა, ნახეთ მარიამ სეთურიძის და გიორგი კიკვაძის რეპორტაჟში. ეს ვაჟა-ფშაველას მეტროსადგურია. თბილისის მეტროპოლიტენის მეორე ხაზის ბოლო გაჩერება. ახლა ბაქანზე ჩამომდგარი მატარებლის მემანქანე ერთი კაბინიდან მეორეში გადაჯდება და უკან დაბრუნდება. წინგზის გასაგრძელებლად გვირაბი არსებობს, თუმცა ის 21 წელია უფუნქციოა. 1966 წელი.
ახლოვდება ნანატრიწული. თბილისის მეტრო გაიხსნა. 1966 წელს თბილისის მეტრო 6 კილომეტრიანი სარკინიგზო ხაზითა და 6 სადგურით საზეიმოდ გაიხსნა. 19 წლის შემდეგ კი მეტროპოლიტენის მეორე ხაზის მშენებლობა დაიწყო, რომელიც ვაჟა-ფშაველას სადგურში დასრულდა. მშენებლობის პროცესშივე დაიგეგმა, რომ მეტროს მალე 23 სადგურის სახელად უნივერსიტეტი შეემატებოდა, თუმცა 51 მეტრის სიღრმეზე სატრანსპორტო ცხოვრება ვერ განვითარდა. ახალ მეტროს სადგურ უნივერსიტეტში პირველი მატარებელი სწორედ აქ, ამ ბაქანზე გაჩერდება. ქალაქ თბილისის რიგით 23 მეტროს სადგური ოფიციალურად მაისის თვეში გაიხსნება. 20 წლის განმავლობაში დაკონსერვებული მშენებლობა მხოლოდ 2015 წლის ივნისის ბოლოს განახლდა. მიწისქვეშა და მიწისზედა შენობების მშენებლობა, არსებული გვირაბების რეაბილიტაცია და ელექტროქვესადგურების მოწყობა. ეს იმ სამუშაოების მცირე ნაწილია, რომელსაც ტენდერში გამარჯვებული ესპანური კომპანია ქართულ მხარესთან ერთად ახორციელებს. ამ ადგილზე, სადაც ახლა შევიყვებით, არის დასასხმელი ბეტონი, რაზეც მერე დამონტაჟდება რელსი, რომელიც უზრუნველყოფს მატარებლის მოძრაობას და დაახლოებით მაისის თვეში უნდა შევიდეს ექსპლუატაციაში. სამუშაოები მიმდინარეობს პროექტის მიხედვით, სამშენებლო ნორმების და დაცვით. ისე რომ კობრა ასიგნიას ნაწარმოები, პროდუქცია, რაც ამ წელიწადზე მეტია მიმდინარეობს, არანაირ შენიშვნას არ იმსახურებს. 2 კილომეტრ ნახევარი სიგრძის გვირაბს ახლა აზიის განვითარების ბანკის 7-კაციანი დელეგაცია ათვალიერებს. ისინი პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდთან ერთად 83 მილიონ ლარზე მეტით აფინანსებს. აქედან სახელმწიფოს თანადაფინანსება მხოლოდ 15%-ია. ჩვენ დღეს ვიმყოფებით აზიის განვითარების ბანკის მისიასთან ერთად, ჩვენ ვნახულობთ მათ მიერ დასაფინანსებელ და დაფინანსებულ ობიექტებს. პრინციპში მისია მიმდინარეობს დადებითად. თბილისის მეტროს პროექტს ჩვენ საქართველოს მთავრობასთან ერთად ვახორციელებთ. დღეს ჩამოვედით, რათა გვენახა, როგორ მიმდინარეობს სამშენებლო და სარეაბილიტაციო სამუშაოები. მიხარია, რომ ამ მხრივ მნიშვნელოვანი წინსვლა და მშენებლები თავს არ ზოგავენ, რომ პროექტი დათქმულ ვადაში ჩაბარდეს. თბილისის მეტროპოლიტენის 23 სადგურ უნივერსიტეტის მშენებლობის დასრულება 2017 წლის მაისისათვის იგეგმება. პროექტის მიხედვით გაკეთდება მეტროდან ამოსასვლელები ვაჟა-ფშაველასა და სანდრო ეულის ქუჩაზე. მუნიციპალური განვითარების ფონდში ამბობენ, რომ ახალი მეტროსადგური მიწისზედა სატრანსპორტო ნაკადებს განტვირთავს და ურბანული ტრანსპორტის განვითარებას ხელს მნიშვნელოვნად შეუწყობს. ქუთაისის მერია ოსახლკაროთათვის საცხოვრებელი ფართობის გადაცემას იწყებს. 60-მდე ოჯახს 2017 წლიდან ახალი საცხოვრებელი ექნება, თუმცა ადგილობრივ თვითმმართველობას ფართის გადაცემის მოთხოვნით 700-მდე მსურველმა მიმართა. ვინ დაკმაყოფილდა ახალი საცხოვრებელით და როგორ მოხდება ბენეფიციართა შერჩევა? თამარ ცხომარია, თორნიკე ხურციძე, კობა მდივანი დეტალებით. აქ გზებით რო დაიწყებს, იმას ეგრე გამოღებულია ყველაფერი და შემოდის წყალი. ამას ამდენი ლაპარაკი რა თქმა უნდა. ჩაოხრებულშია ჩემი შვილი და ერთი ოთახი ხო შეიძლება რომ გამოყო. ზევინარ გაგოშიძე ნახევრად დანგრეულ სახლში 8 წელია ცხოვრობს. საცხოვრებელი დროებით სხვამ დაუთმო, რადგან საკუთარი არ გააჩნია. მცირეწლოვან შვილთან ერთად მარტოხელა დედა გაუსაძლის პირობებში იმყოფება. ჩამონგრეული კედლები, დაზიანებული ჭერი და სახლში შესული ქვეწარმავლები ზევინარ გაგოშიძის ყოველდღიურობაა. კედლები ინგრევა, აგერა მიწადა წყალი ერთათა, რო დაარტყას, იგი რა ქვია, ჯოხი რო დაარტყა წყალი და იგი წყალი ამოვა. ჭერს უყურებ და კი ინგრევა აგერ. და ზამთარში და ისედაც მორიელები ამოდის, სადაც ახლა ჩემს შვილზინას კი გადაიღეთ კადრები, ამხელა ხო იგი აქ ხო და შეიძლება გველიც კი შემოვიდეს, ხო? და ბავშვი რო ძინავს, იქენ ახლა მეაქნა შიშით გელაპარაკები, იქეთ ავალი წამოწული რომ რამე შემოძდეს მეშინია. ზევინარ გაგოშიძემ ქუთაისის მერიას საცხოვრებელით დაკმაყოფილების მოთხოვნით უკვე მიმართა. მის მსგავსად ადგილობრივ თვითმმართველობაში კიდევ 700-მდე მსგავსი შინაარსის განცხადება დევს. უსახლკაროების მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად მერიამ ფართი უკვე შეარჩია. ნიკიას ქუჩაზე მდებარე ყოფილი კავშირგაბმულობის შენობაში 60-მდე ოჯახი შესახლდება. შენობის სარემონტო სამუშაოები დაწყებულია. კონკურსის შედეგად გამოვლინდა გამარჯვებული ერთი კომპანია იყო დაფიქსირებული კონკურსში, რომელმაც ნიკიას ქუჩაზე წარმოადგინა 4500 კვადრატული მეტრი ფართი, საიდანაც ის ფიქრობს, რომ ანუ ეზოს სახით, რომელიც ჩვენ სავალდებულო მოთხოვნად ჰქონდა ჩადებული, წარმოგვიდგინოს 2000 კვადრატული მეტრი, რაც შეეხება დაკვეთას, დაკვეთა შესრულებული იქნა იმ კუთხით, რომ ჩვენ 2017 წლის 1 თებერვლისთვის უნდა ჩავიბაროთ 2500 საცხოვრისებრ ვარგისიანი ფართი.
ოჯახებს, რომლებიც ახალ საცხოვრებელს მიიღებენ, სპეციალური კომისია საგანგებოდ შემუშავებული კრიტერიუმებით შეარჩევს. კომისია უახლოეს პერიოდში დაკომპლექტდება. პროცესის გამჭვირვალედ წარმართვისთვის ოპოზიცია კომისიაში წევრის ადგილს ითხოვს. მე მაქვს კონკრეტულად შეხება დაახლოებით 20-მდე ოჯახთან, რომლებიც გაუსაზღვის პირობებში ცხოვრობენ და ვითხოვთ, რომ ამ ადამიანებს პირველ რიგში გადაეცეთ ეს საცხოვრებელი, იმიტომ რომ ამათ აღარანაირი კრიტერიუმი არ არსებობს, რომ ამ ადამიანებმა ვერ დააკმაყოფილონ. კომისია გადაწყვიტავს ამ ადამიანების ბედს და მე ვითხოვ ამ კომისიის წევრი. ნამდვილად არის ეს პირველ ყოვლისა ქალაქის მერის ინტერესი, რომ ეს არ იყოს მერის საფუძველზე მისაღები გადაწყვეტილებები და ჩვენ მაქსიმალურად მოვწოდებთ საზოგადოების ფართოფენებს მაქსიმალური ჩართულობისაგან ამ კომისიაში მუშაობისათვის. უსახლკაროებისათვის ახალი საცხოვრებლის მშენებლობა 2017 წელს უნდა დასრულდეს. პროექტისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან მილიონი ლარი გამოიღო. მერიაში არ გამორიცხავენ, რომ უსახლკაროთათვის ახალი საცხოვრებლების მშენებლობა ადგილობრივი ბიუჯეტიდან მომდევნო წლებშიც დაფინანსდეს. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პრეზიდენტის ქორწინებასთან დაკავშირებით რეფერენდუმის გამართვის შესახებ საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნა გადაუგზავნა. 200,000-ზე მეტი ხელმომწერი საქართველოს კონსტიტუციის 36 მოხსში, რომელიც ქორწინებას ეხება მკაფიო ფორმულირების დამატებას ითხოვს. ჩანაწერი კი გულისხმობს, რომ ქორწინება მხოლოდ ქალისა და მამაკაცის ნებაყოფლობით ერთობას წარმოადგენს. დანიშნავს თუ არა რეფერენდუმს პრეზიდენტი ნათია ხარტიშვილი გიამბობთ. თანახმა ხართ თუ არა, რომ სამოქალაქო ქორწინება განისაზღვროს როგორც ოჯახის შექმნის მიზნით კავშირი მამაკაცსა და ქალს შორის. ასეთია იმ კითხვის ფორმულირება, რომელზეც საქართველოს მოქალაქეებს შესაძლოა პასუხის გაცემა მოუხდეთ. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქორწინებასთან დაკავშირებით რეფერენდუმის გამართვის შესახებ საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნა საკუთარ დასკვნასთან ერთად პრეზიდენტს გადაუგზავნა. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დასკვნა იმის შესახებ, რომ წარმოდგენილი ხელმოწერები არის ნამდვილი, ასევე ის, რომ საინიციატივო ჯგუფის მიერ წარმოდგენილი მასალები არის სრულ შესაბამისობაში საქართველოს კანონმდებლობასთან, გადაუგზავნა საქართველოს პრეზიდენტს. საქართველოს პრეზიდენტს აქვს 30 დღის ვადა კანონმდებლობის მიხედვით დასკვნის მიღებიდან განიხილოს აღნიშნული საკითხი და მიიღოს ერთ-ერთი გადაწყვეტილება. ან დანიშნოს რეფერენდუმის თარიღი, ან ვარი განაცხადოს რეფერენდუმის დანიშნვაზე და ეს უნდა იყოს მოტივირებული. ნებისმიერ შემთხვევაში გადაწყვეტილებას, ანუ პრეზიდენტის ბრძანებულებას ესაჭიროება საქართველოს პრემიერ-მინისტრის კონტრასიგნაცია. თბილისის საკრებულოს წევრი სოსო მანჯავიძე ერთ-ერთია სამკაციანი საინიციატივო ჯგუფის წევრებს შორის, რომელმაც ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ამ თემაზე რეფერენდუმის დანიშვნის თხოვნით მიმართა. მანჯავიძე იმედოვნებს, რომ პრეზიდენტი 200,000-ზე მეტი მოქალაქის ხელმოწერას ანგარიშს გაუწევს. არსებობს მომენტები, როდესაც პრეზიდენტს უწევს ხოლმე თავისი ლეგიტიმაციის დადასტურება, რომ ის არის ამ ქვეყნის პრეზიდენტი და ამ ხალხის ინტერესების გამომხატველი. ახლა ძალიან სასაცილო იქნება და ტრაგიკულიც იქნება ჩემთვის პირადად, რომ დაუშვათ 200,000 ადამიანის ნების გამოხატვა რეფერენდუმის ჩატარების შესახებ პრეზიდენტის მიერ იქნას იგნორირებული. ცესკოს მიერ საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნის გადაგზავნას პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი ნაჩქარევად აფასებს. ქალთა ინიციატივების მხარდამჭერი ჯგუფის დირექტორს მიაჩნია, რომ რეფერენდუმის დანიშვნის აუცილებლობა არ არსებობს და ეს უმცირესობას მხოლოდ დამატებით პრობლემებს შეუქმნის. მე არ ვთვლი, რომ ეს არის რაღაცა ისეთი პრიორიტეტული საკითხი ქართული საზოგადოებისთვის, რომელიც აუცილებლად რეფერენდუმზე უნდა გავიტანოთ. მოცემულ მომენტში ნორმა სამოქალაქო კოდექსში არის და ჩვენ ყველამ უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ხა ზოგი ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ეს შეიცვალოს სამომავლოდ, ზოგი შეგვეწინააღმდეგება, მაგრამ ამას უნდა კონდეს რაღაცა კონსტრუქციული დიალოგის და დისკუსიის ფორმა და არა რეფერენდუმზე გატანის სახით. საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის შესახებ კანონპროექტი პარლამენტის ბიუროზე 2016 წლის მარტში დარეგისტრირდა. მისი ინიციატორი მმართველი პარტია იყო. ინიციატივის მიზანი კი კონსტიტუციაში ქორწინების მკაფიო ფორმულირების განსაზღვრა იყო. საკონსტიტუციო ჩანაწერის დაზუსტებას და რეფერენდუმის დანიშვნას თავისუფალი დემოკრატებიც მხარს უჭერენ. თავისუფალი დემოკრატები რჩებით ამ ცვლილებების მხარდამჭერები ბოლომდე, რა თქმა უნდა, და თუ პრეზიდენტი კიდევ ერთხელ ვიტყვი დანიშნავს რეფერენდუმს ამ თემასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენც მივესალმებით. არაფერი სადავო, რა თქმა უნდა, აქ არ არის და არც იქნებოდა, რომ არა მცდელობები იმისა, რომ გარკვეულწილად სხვაგვარი ინტერპრეტაცია მოხდეს კონსტიტუციის ჩანაწერის, სადაც საუბარია მხოლოდ მეუღლეებზე და არ არის იცით მითითებული კონკრეტულად ქალი ან მამაკაცი, ან პირიქით, ქალი და მამაკაცი. აქედან გამომდინარე, როგორც ჩანს, შეიძლება მოხდეს სხვაგვარი ინტერპრეტაცია კონსტიტუციური ნორმის და იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს, რა თქმა უნდა, კარგი იქნება, რომ ძალიან კონკრეტულად გაიწეროს ეს კონსტიტუციაში.
ქორწინების დეფინიციის დაზუსტების თემას პრეზიდენტი რამდენჯერმე გამოეხმაურა და განაცხადა, რომ საკითხი ხელოვნურად არის წამოწეული. რა გადაწყვეტილებას მიიღებს გიორგი მარგველაშვილი, ეს მისი საქართველოში დაბრუნების შემდეგ გახდება ცნობილი. პრეზიდენტს გადაწყვეტილების მისაღებად 30 დღიანი ვადა აქვს. ახლა რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ. მართველი გუნდი ქვეყანაში დაგეგმილ კონსტიტუციურ რევოლუციაზე საუბრობს, რა სქემაზე მიუთითებენ ქართულ ოცნებაში და რა პასუხი აქვთ მოსამართლეებს. საკონსტიტუციო სასამართლოში შესული სარჩელების ბოლო წლების სტატისტიკა და 3 თვეში განხილული გიგი უგულავას 2 სარჩელი. რას ფიქრობს საკონსტიტუციო სასამართლოში განვითარებულ მოვლენებზე? რატომ ადანაშაულებს გენერალურ აუდიტორს საარჩევნო უფლებების შეზღუდვაში? როდის გეგმავს საარჩევნო სიის წარდგენას და რა მოლოდინი აქვთ არჩევნებთან დაკავშირებით? დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე დღეს 20:30-ში. 20:30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. იგეგმებოდა თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოს კონკრეტული მოსამართლეების დახმარებით ქვეყანაში კონსტიტუციური რევოლუცია ამ შინაარსის განცხადებას მართლ გუნდში აკეთებენ. ეკაბესელიამ ჯერ კიდევ გუშინ 20:30-ის ეთერით იმ სავარაუდო სქემაზე ისაუბრა, რომლითაც ქვეყანაში მისი თქმით კონსტიტუციური რევოლუცია იგეგმებოდა. არიან თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოს კონკრეტული მოსამართლეები ნაციონალურ მოძრაობასთან გარიგებაში და რას პასუხობენ მართლი გუნდის არგუმენტებს მოსამართლეები გიორგი კობერიძე კი ამბობთ. ადგილი ქონდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან საკონსტიტუციო რევოლუციის გეგმას. იმ რევოლუციური გეგმის მიხედვით, რომლის განხორციელებასაც მართველი გუნდის დეპუტატების ცნობით ნაციონალური მოძრაობა აპირებდა, ქვეყანაში კონსტიტუციური წესრიგი დაერღვეოდა და ეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე მოხდებოდა. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის შეფასებით, ამ გეგმის ნაწილი იყო საარჩევნო საკითხებზე მიღებული კანონების არაკონსტიტუციურად ცნობა, კონკრეტული საქმეების დაჩქარებული წესით წარმოებაში მიღება და ნაციონალური მოძრაობისთვის სასურველი გადაწყვეტილების გამოტანა. მართლ გუნდში ფიქრობენ, რომ სარჩელების საკითხზე მოლაპარაკებები მოსარჩელე ნაციონალურ მოძრაობასა და კონკრეტულ მოსამართლეებს შორის საქმის განხილვის დაწყებამდე მიმდინარეობდა. ამის თქმის საფუძველს კი მოსამართლეთა ნაწილის განცხადება აძლევთ, სადაც გახმაურებული საქმეების დაჩქარებული წესით განხილვაზეა საუბარი. მთლიანობაში ამ პროცესს უყურებთ, როგორც კიდევ ერთხელ ვამბობ, ნაციონალური მოძრაობის გეგმას, ეს არის კონსტიტუციური წესრიგის დარღვევა და საკონსტიტუციო სასამართლოს გზით საკონსტიტუციო ეპიწოდებული რევოლუცია. მოსამართლეებმა თავად გამოაშკარეს ის უკანონოებები, რასაც ადგილი ჰქონდა სარჩელების შეცვლას. როგორც ჩანს, ეს წინასწარი მოლაპარაკება შედგა სარჩელის შემომტან ნაციონალური მოძრაობის ლიდერებსა და საკონსტიტუციო სასამართლოს ცალკეულ მოსამართლეს თუ მოსამართლეთა შორის. ის რომ საკონსტიტუციო სასამართლოს რამდენიმე მოსამართლე პოლიტიკური მოტივით და პირადი ნაცნობებით იღებს გადაწყვეტილებებს, ამის დასტურად მართველი გუნდის წევრებს ბოლო წლების სტატისტიკა მოყავთ. ამ ინფორმაციის მიხედვით 2013-2014 წლებში საქართველოში წარდგენილი ათეულობით სარჩელი ჯერ კიდევ განუხილველია. გიგი უგულავას საქმეზე კი სასამართლომ 2 სარჩელი 3 თვეში განიხილა. მოსამართლეებთან მოლაპარაკებებს გამორიცხავენ ნაციონალურ მოძრაობაში. ეს იმდენად უტიფარი ბრალდება, როდესაც ცვლიან კანონს და შემდგომ მათ მიერ ჩანერგილი მოსამართლე მერაბ ტურავა თავიდან აწყებინებს სასამართლოს საქმის განხილვას, როდესაც 4 მოსამართლე შუამდგომლობს, რომ პროკურატურას გადავცეთ უფლება და ამ დროს დადანაშაულება რაღაც გარიგებაზე ნაციონალური მოძრაობის, ის არის უტიფარი განცხადება. ქართული ოცნების ხელისუფლება განახორციელა ზეწოლა მოსამართლეებზე, რის შედეგადაც მოსამართლეებმა მოითხოვეს საქმეების განხილვის უფლება პროკურატურას გადასცემოდა. რეალურად იყო ზეწოლა საკონსტიტუციო სასამართლოზე ოღონდ უცირესობის მხრიდან. 2013 წელს, 2014 წელს შეტანილი სარჩელები, ეს სარჩელები დღესაც განუხილველი არის. გიგი უგულავას 2 საქმეზე 3 თვემდე ვადა დასჭირდა დაახლოებით სასამართლოს იმისათვის, რათა მიიღო გადაწყვეტილება. საკონსტიტუციო სასამართლოს პირველი კოლეგიის მოსამართლეების ნაწილი, რომელთა მისამართითაც მართველი გუნდის დეპუტატების მხრიდან კითხვები დაისვა, პოლიტიკოსების საპასუხო განცხადებების გაკეთებისგან თავს იკავებს. პოლიტიკურ განცხადებებს მით უმეტეს ხელისუფლების წარმომადგენლის მხრიდან მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. არც ერთი პოლიტიკოსის განცხადებაზე არ გავაკეთებ ნამდვილად კომენტარს. პირველად მე კოორდინაცია არ მქონია არავისთან, მე ჩამოვედი პროცესებზე და მაქვს მზაობა შევიდე. მოსამართლეებმა ეს განცხადებები საკონსტიტუციო სასამართლოში საქმის განხილვის დაწყებამდე გააკეთეს. გუშინდელისგან განსხვავებით დღეს სასამართლოში ქორუმი შედგა და სხდომას ყველა მოსამართლე დაესწრო. სხდომაზე არასამთავრობო ორგანიზაციების იმ სარჩელის განხილვა მიმდინარეობდა, რომლითაც პარლამენტის მიერ საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონშეტანილი ცვლილებების ნაწილის არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვდნენ. გადამწყვეტი იქნება უმცირესობის, ანუ 4 მოსამართლის აზრი, ეს გარემოება უბრალოდ საკონსტიტუციო სასამართლოს აქცევს უფლების
დაცვის არაეფექტურ ინსტრუმენტად. ის რომ 9 მოსამართლისგან შემდგარი სასამართლო განიხილავს ამა თუ იმ მნიშვნელოვან საკითხს, არ შეიძლება განხილული იქნეს სამართლიანი სასამართლოს უფლების შეზღუდვა. ჯერჯერობით უცნობია არასამთავრობო ორგანიზაციების არჩეულზე საკონსტიტუციო სასამართლო რა ვადებში მიიღებს გადაწყვეტილებას. რაც შეეხება სასამართლოში არსებულ ვითარებას, არასამთავრობოები მას კრიზისულ სიტუაციას უწოდებენ და პროცესის დასარეგულირებლად ქმედით ნაბიჯებს თავად მოსამართლეებისგან ელოდებიან. ქართულმა ოცნება მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები მოსახლეობას ამჯერად ქვემო ქართლში წარუდგინა. ღონისძიება რუსთავში რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. კანდიდატები პრემიერ-მინისტრმა წარადგინა პაატა მხეიძე, გიორგი ბეკაძე, გოგა მეშველიანი, სავალან მირზოევი, გოდერძი ჩაქსელიანი, რუსლან გაჯიევი და თამაზ ნავერიანი იბრძოლებენ არჩევნებში გამარჯვებისთვის. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, ხელისუფლებას საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს, რომელიც ქვეყნის განვითარებისთვის აუცილებელია. კვირიკაშვილი აცხადებს, რომ ყველა კანდიდატი შეირჩა სწორედ იმ ნიშნით, რომ მათ კარგად იციან ადგილობრივების პრობლემები და აქვთ ამ საკითხების გადაწყვეტის კონკრეტული გეგმა. განხორციელების მიმართულებით უმნიშვნელოვანესი ნაბიჯები გადადგა. ჩვენ ერთმანეთი ბრძოლაში უკვე გამოვცადეთ. 2012 წელს ჩვენ ბიძინა ივანიშვილის ლიდერობით გავათავისუფლეთ ქვეყანა. ერთად აღვიდგინეთ ღირსება. ერთად დავიწყეთ ახალი საქართველოს შენება. 2012-ში ჩვენ ერთად დავანახეთ სოფლიოს, რომ საქართველო თავისუფალი ადამიანების ქვეყანაა. თავისუფალი ადამიანი კი შემდგარი ქვეყნის უმთავრესი საფუძველია. მაშინ თითეული ჩვენგანი საქართველოს დაუმარცხებელ ჯარისკაცებად ვიქეცით და ქვეყანა უფსკრულში გადაჭეხვას გადავარჩინეთ. ქვემო ქართლია სწორედ ის რეგიონი, რომელშიც ჩვენი ერთიანობა ყველაზე მეტად იგრძნობა. ჩვენი აზერბაიჯანელი ძმები მუდამ ერთგულად გვერდში გვიდგას. მადლობა ამისთვის. მადლობა ყველას, ვისთვისაც უმთავრესი საქართველოს ერთგული მსახურებაა. ჩემო მეგობრებო, ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს, თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს ძალიან სჭირდება დიდი გამარჯვებები. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი თანადგომით, ერის კონსოლიდაციით, ერთ მუშტად შეკვრით, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს გამარჯვებისთვის, ყველა ჩვენთაგანი იღვაწებს, ყველა ჩვენთაგანი დაიხარჯება მაქსიმალურად იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანას, თითოეულ ჩვენს ოჯახს მოუტანოთ კეთილდღეობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნება ყველა თქვენთაგანთან ერთად აუცილებლად გაიმარჯვებს და ამით ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საქართველო, ჩვენი სამშობლო აუცილებლად გაიმარჯვებს. დიდი მადლობა ასეთი მხარდაჭერისთვის. ქუთაისში მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინა ნაციონალურმა მოძრაობამ. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობიდან ქუთაისის სამაჟორიტარო ოლქში გიგი წერეთელი, აკაკი ბობოხიძე და გია თევდორაძე იბრძოლებენ. მაჟორიტარობის კანდიდატები მოსახლეობას დავით ბაქრაძემ წარუდგინა, რომელმაც პარტიის ეკონომიკურ პროგრამაზე, საარჩევნო კამპანიასა და პარტიის გეგმებზე ისაუბრა. სიმშვიდე და სტაბილურობა დავკარგეთ. გამარჯვების მერე იბრძოლებს ქუთაისისთვის და ქუთაისელებისთვის. აი ეს არის მთავარი, ეს არის მათი დავალება და ეს არის თითოეული ჩვენგანის დავალება. თუ აქამდე დღეღამეში არ ვიცი 22, 23, 24 რამდენი საათი მუშაობდი გია, ამის მერე დღეღამეში ისე უნდა მოახერხო, რომ 48 საათი იმუშაო, იმიტომ რომ მეტი ჭირდება ქუთაის. თაწმინდის რაიონის მაჟორიტარობისთვის ლეიბორისტული პარტიიდან გიორგი სულხანიშვილი იბრძოლებს. ის ამომრჩეველს პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა წარუდგინა. ლეიბორისტები არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობას პრობლემების მოგვარებას პირდებიან. მე დარწმუნებული ვარ, რომ თაწმინდელ ამომრჩეველს არასოდეს საშვი არ დასჭირდება მასთან შესახვედრად. ვინაიდან ბატონი გიორგი თვითონ როგორც მთაწმინდელი კარდა ეზო ივლის ყველა იმ პრობლემის გადასაწყვეტად, რომელიც მთაწმინდელების თავზე ტრიალებს. ისე ინება უფალმა, რომ მე ვარ დღეს ამ ლამაზი კაცი და ამ ლამაზი პარტიის წარმომადგენელი. 70 წელი ისე ვიარი ადამიანმა, რომ უწმაწური სიტყვა ჩემს მიმართ არ თქმულა. ეხლა ძალიან ძნელია. იმაზე რომ
ყავს რაღაც არეალი ჩემი საძმაკაცები და მიცნობენ. ეხლა თუ გამართლა და ჩემი ხმა მომცეს და მე ამიჩიეს, რამდენ ადამიანი მომემატება, რამდენი ოჯახის ტყიველი მომემატება. ძალიან ძნელია მაგრამ უნდა შეძლო რა. ამჯერად 2030 შეკითხვებს დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე უპასუხებს. ქალბატონო ნინო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო ნინო, ინტერპარტიულ ჯგუფში შემავალმა პარტიებმა სასამართლოს მიმართეთ სარჩელით, რომელიც პოლიტიკური პარტიებისთვის უფასო სარეკლამო დროის განაწილებას გულისხმობს და რომლის მიხედვითაც უფასო რეკლამისთვის განკუთვნილი დრო 5 კვალიფიციური სუბიექტის ნაცვლად 11 პარტიაზე უნდა გადანაწილდეს. რამდენადაც ცნობილია, თქვენ დაჩქარებული წესით ითხოვდით მის განხილვას. თუ გაქვთ ინფორმაცია, როდისთვის მოხდება სარჩელის განხილვა? მაკა დიდი მადლობა მოწვევისათვის. ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი სარჩელია, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ დაგვიბრუნდეს ის უფასო საეთერო დრო, რომელიც წაგვართვა ქართულმა ოცნებამ აბსოლუტურად უსამართლოდ. აქ ნუ ვიმსჯელებთ იმასთან დაკავშირებით, სხვას უნდა ჰქონოდა თუ არა ეს დრო, ეს ცალკე თემა, მაგრამ ის რომ ჩვენთვის არ უნდა წაერთმიათ ის, რაც ჩვენ მოვიპოვეთ ძალიან უთანასწორო ბრძოლაში, დამოუკიდებლად, როდესაც ერთი პარტია და არა რამდენიმე პარტია გავედით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე და როდესაც ხალხმა ჩვენ მოგვცა ეს საეთერო დრო, ეს ცალკე თემაა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოსახლეობასთან არ აქვს პრაქტიკულად წვდომა. თქვენ ალბათ აკვირდებით და ალბათ ჩვენი ტელემაყურებელიც აკვირდება, რომ მთელ რიგ ეთერებში მე უბრალოდ არ ვჩანვარ. მთელ რიგ ეს არ ეხება, ესე ვთქვა, თქვენ ტელევიზიას, მაგრამ არის ტელევიზიები, რომლებიც უბრალოდ ток-შოუებში საერთოდ არ გვიწვევენ. ძალიან მწირად ვრცელდება და უშუქდება ჩვენი აქტივობა და ჩვენი გადაცემები და ბრიფინგები. შესაბამისად, უფასო სარეკლამო დრო იყო ერთადერთი შესაძლებლობა, რომ ამორჩეველს რაც შეიძლება მეტი ცოდნოდა ჩვენი საარჩევნო კამპანიის და ჩვენი დაპირებების შესახებ. სამწუხაროდ, საკონსტიტუციო სასამართლო მიუხედავად იმისა, რომ უკვე ორ კვირაზე მეტი გავიდა, რაც ეს არჩელი შეტანილია, პასუხიც კი არ გვაღირსა. საკონსტიტუციო სასამართლოს ჰქონდა კანონით მინიჭებული სრული უფლება, რომ გამწესრიგებელის ხდომა ამ საკითხთან დაკავშირებით დაენიშნა მოკლე ვადებში, მაგრამ სამწუხაროდ იმ პოლიტიკური პროცესების გამო, რომელიც ახლა ნამდვილად მიდის საკონსტიტუციო სასამართლოში და საკონსტიტუციო სასამართლოსთან მიმართებაში, უბრალოდ ამ სარჩელისთვის როგორც ჩანს არავინ არ მოიცალა. ეს ძალიან ცუდია. სწორედ ამ პროცესებთან დაკავშირებითაც მინდა გკითხოთ საკონსტიტუციო სასამართლოში ხმაური ფაქტია, რომ საკმაოდ დიდი ხანია რაც არ წყდება იგივე მართლმა პარტიამ სასამართლოს თავმჯდომარემ საკონსტიტუციო რევოლუციის მოწყობის მცდელობაშიც კი დაადანაშაულა. ეკა ბესელია საუბრობს შეცვლილ სარჩელებზე, ასევე ცალკეული სარჩელების დაჩქარებული წესით განხილვაზე. თავის მხრივ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე მოსამართლეებზე ზეწოლაზე. საინტერესოა თქვენი პოზიცია, თქვენი შეფასება, ანუ თქვენ რას ფიქრობთ, რა ხდება დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში და რა მიიყვანა საინტერესოა, როგორ ფიქრობთ ამ ვითარებამდე? ამ ვითარებამდე მიიყვანა იმ ახინჯმა კოჰაბიტაციამ, რომელიც საქართველოში სამწუხაროდ ქართული ოცნების წყალობით ეს 4 წელი იყო, იმან რომ ქვეყანაში არ აღდგა რეალურად სამართლიანობა და ყველაფერს თავის სახელი არ დაერქვა. ეხლა სრულიად ნათელია რაც ხდება, მიდის ბრძოლა ორ პოლიტიკურ პარტიას შორის, ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის, რომელს უფრო მეტი გავლენა ექნება საკონსტიტუციო სასამართლოზე. ყველა იმ პროცესს, რაც საკონსტიტუციო სასამართლოსთან არის ეხლა დაკავშირებული, არაფერი კავშირი არ აქვს არც სამართლიანობასთან, არც სამართალთან, არც დემოკრატიულ პროცესებთან, აქ მიდის უბრალოდ ბრძოლა იმისათვის, ვის ექნება მეტი გავლენა საკონსტიტუციო სასამართლოზე. ეს ზოგადად ძალიან ცუდია ქვეყნისათვის, ისევე როგორც სხვა პროცესები, რომელიც მიდის როგორც საერთო სასამართლოებში, ასევე ზოგადად ქვეყანაში. და კიდევ ერთი თემა, რომელსაც თქვენი პოლიტიკური გაერთიანება აპროტესტებს, მინდა რაც შეიძლება ბევრი საკითხი მოვასწრო, გენერალური აუდიტორის ბრძანება. თქვენ ამბობთ, რომ ამ ბრძანების თანახმად პოლიტიკურ პარტიებს სარეკლამო თანხის წინასწარ ჩარიცხვა და გავალდებულეს. აუდიტში აცხადებენ ქალბატონო ნინო, რომ პარტიებს პირიქით გაუმარტივეს საქმიანობა. რის საფუძველზე ამბობთ, რომ პარტიებს საქმიანობა გაგირთულდათ? იცით რა, მაკა ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. აი იმ საფუძველზე, რაც მე ახლა ხელში მიჭირავს ამ წუთში, ეს არის საქართველოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გამოცემული 3 ბრძანება. ერთი არის გამოცემული 2012 წელს, ერთი არის გამოცემული 2014 წელს და ერთი ბრძანება გამოცემული არის 2016 წლის 5 მაისს. აი შეიძლება აგერ აჩვენოთ კიდეც და ძალიან მარტივია. უბრალოდ აქ საჭიროა ერთი მუხლი შეჯერდეს იმ წინა ორ ბრძანებასთან, რომელიც
იქნა გამოცემული. მე დღეს მივიღე ბატონი ლაშა თორდიას წერილი, სადაც ის უბრალოდ სრუობს სამწუხაროდ. მე მეგონა რომ ლაშა თორდიას ნამდვილად ეყოფოდა გონიერება და 17 პარტიის მიმართვის შემდეგ უბრალოდ ძალიან მარტივ გამოსავალს ნახავდა, რაც მისთვისაც იქნებოდა პოლიტიკურად ძალიან მომგებიანი და იტყოდა რომ რადგან 17 პოლიტიკური პარტია, მათ შორის არა მხოლოდ არასაპარლამენტო, არამედ საპარლამენტო პარტიებიც თვლიან რომ მათ გაუარესდათ მდგომარეობა, რომ ის იყო მზად შეეცვალა ეს წინადადება. მან ეს არ გააკეთა სამწუხაროდ და უბრალოდ ტყუილი დაწერა, როდესაც თქვა რომ არაფერი არ შეცვლილა. ტყუილია ბატონებო, 2014 წლის ბრძანებულებაში პირდაპირ წერია, რომ საარჩევნო სუბიექტებს წინასაარჩევნო რეკლამის შესყიდვა, ტელევიზია, რადიო, ინტერნეტი და გაზეთი უნდა გახორციელდეს წინასწარი ანგარიშწორების წესით. დიახ, ეს წინასწარი ანგარიშწორების წესი, არ ვიცი ხა კადრი ამას აჩვენებს თუ არა, ნამდვილად წერია, მაგრამ აქ არ არის დამატებული სიტყვა გარე რეკლამა, რომელიც დაემატა 2016 წლის 5 მაისის ბრძანებულებაში, მეათე ბრძანებაში, უკაცრავად მეათე მუხლში, სადაც ასევე შავით თეთრზე წერია პირველ პუნქტში. გთხოვთ თქვენ ოპერატორს, რომ აჩვენოს, კარგად იქნებ გამოჩნდეს. პირდაპირ წერია, რომ პოლიტიკური რეკლამის შესყიდვა, ტელევიზია, რადიო, ინტერნეტი, გაზეთი და გარე რეკლამა, რაც არ იყო წინა ბრძანებულებებში, უნდა განხორციელდეს წინასწარი ანგარიშწორების წესით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება. იმიტომ რომ გარე რეკლამა ჩვენმა ტელემაყურებელმა რომ კარგად იცოდეს და გაიგოს, ეს არის ყველა ის ბილბორდი, ყველა ის ბანერი, ყველა ის ესე ვთქვათ რეკლამა, რომელიც უნდა განთავსდეს ადამიანების მოძრაობის ადგილზე. ეს არის ავტობუსებზე განთავსებული ბანერები, ეს არის ესე ვთქვათ ქუჩებში განთავსებული ბანერები და აქ ლაპარაკია 100,000-ობით ლარის და უფრო მეტის თანხაზე და ამ თანხის წინასწარ ერთბაშად გადახდა შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ნაციონალურ მოძრაობას და 2-3 პარტიას, რომელსაც გაურკვევლად დიდი დაფინანსება აქვს. ჩვენ ამის საშუალება პრაქტიკულად არ აგვაქვს. ეს არის გაუარესება ჩვენი მდგომარეობის. ეხლა მე შორსა ვარ იმ აზრისაგან, რომ ლაშა თორდიამ წერა-კითხვა არ იცის, ძალიან კარგად იცის, რაც გააკეთა, უბრალოდ სამწუხაროდ მან გადაწყვიტა, რომ უკან არ დაიხიოს. ეს უკანონობაა, ჩვენი მდგომარეობის გაუარესება. მე რამდენადაც ვიცი, ყველა პოლიტიკური პარტია ეხლა მზად არის, რომ ერთობლივ სარჩელს მოვაწეროთ ხელი და შევიდეთ სასამართლოში. ცუდია, სხვათა შორის ისიც, რომ ჯერჯერობით მე მთავრობიდანაც არ მიმიღია გამოხმაურება, მიუხედავად იმისა, რომ პირადად მივმართე საქართველოს პრემიერ-მინისტრს და მთავრობას, ჯერ კიდევ იმედი მაქვს, რომ მათი მხრიდან გამოხმიანება იქნება, მაგრამ დრო ძალიან ცოტა დარჩა არჩევნებამდე, ამიტომ ოპერატიულობას დიდი მნიშვნელობა აქვს. გასაგებია და ამჯერად უკვე საარჩევნო კამპანიასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, უკვე დიდი ხანია დაწყებული კამპანია. როდისთვის უნდა ველოდოთ თქვენი პოლიტიკური ძალის საარჩევნო სიას და მაჟორიტარების კანდიდატებს და ასევე საინტერესოა, როგორ მიმდინარეობს თქვენი შეფასებით საარჩევნო კამპანია? იცით, რაც შეეხება საარჩევნო კამპანიას, ის რა თქმა უნდა განუზომლად უფრო მშვიდად მიმდინარეობს, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, ვიდრე ეს იყო წინა არჩევნების პერიოდში და წინა ხელისუფლების დროს. იმედი ვიქონიოთ, რომ ასე გაგრძელდება ბოლომდე, თუმცა როგორც მოგახსენეთ, არის ქვეყანაში ტენდენცია, რომ ყველაფერი გაუმარტივდეს იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებსაც აქვს ძალიან დიდი ფული და მაქსიმალურად, ესე ვთქვათ, მიახრჩონ ის პოლიტიკური პარტიები, რომელთაც დიდი ფინანსური შესაძლებლობები არ გააჩნიათ. ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეს რეალურად ქვეყანაში კლავს პოლიტიკურ პროცესს. რაც შეეხება ჩვენ საარჩევნო სიას და მაჟორიტარულ კანდიდატებს, მე არ ვთვლი, რომ აქ რამე სასწრაფოა, იმიტომ რომ რეალურად ახლა პირველი შემთხვევაა, როდესაც ქვეყანაში 4 თვით ადრე გამოცხადდა კამპანია, თორემ 67 დღით ადრე, რაც ახლა არის დარჩენილი არჩევნებამდე, არასოდეს კამპანია, ესე ვთქვათ, აქტიურად დაწყებული არ იყო. ჩვენ ადგილებზე ძალიან ინტენსიურად მუშაობთ, რაიონებში, რეგიონებში, თვითონ თბილისის რაიონებშიც, მთელ რიგ ადგილებზე უკვე მაჟორიტარებს დაწყებული აქვთ აქტიური მუშაობა, რაც შეეხება ოფიციალურად მათ წარდგენას, ვფიქრობ, უახლოესი 1 ან 2 კვირის განმავლობაში დავიწყებთ მათ წარდგენასაც და შემდეგ უკვე სიასაც წარუდგენთ საზოგადოებას. ჩვენ ასევე მომავალ კვირას გეგმავთ უკვე ძალიან გააქტიურებას იმ კამპანიისას, რასაც ქვია საქართველოს უბლოკო სტატუსი. ჩვენ დავიწყებთ ხელმოწერების შეგროვებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამას ხელს მოაწერს, იმიტომ რომ საქართველოს უბლოკო სტატუსი არის ქვეყნის გამთლიანების, გაერთიანების და ქვეყნის ეკონომიკური განვითარების უმნიშვნელოვანესი გარანტია. ჩვენ ნამდვილად ძალიან სერიოზული მოსაზრებები და წინადადებები
დოკუმენტები გვაქვს, რომელსაც ჩვენს მოსახლეობას შევთავაზებთ და დაინახავს ჩვენი ამომრჩეველი, რომ ჩვენ ვპირდებით იმას, რისი გაკეთებაც აბსოლუტურად რეალისტურია. ოღონდ ამას ჭირდება ის ადამიანები, ვინც იციან რა უნდა აკეთონ, ვინც იციან რა ჭირდება ქვეყანას, ვისაც აქვს გამოცდილება და ვისაც შეუძლია კონკრეტული საქმის კეთება. ასეთი ადამიანები ნამდვილად მე და ჩემი თანაგუნდელები ვართ. და კიდევ ერთი საკითხი, ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწრო, თუმცა ეს საკითხიც მინდა მოვასწრო. რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა NDI-ის რეიტინგები, რომელთან დაკავშირებითაც თქვენ გააკეთეთ კომენტარი და განაცხადეთ, რომ პირველად მოგინდათ ყოფილიყავით კაცი და თან კახელი. თუ გაქვთ თქვენი კვლევის შედეგი, ანუ რა მოლოდინი გაქვთ არჩევნებთან დაკავშირებით? შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ნამდვილად პირველად გამიჩნდა ესეთი სურვილი, იმიტომ რომ ყველაზე ადეკვატურად პოზიციას ამ კვლევასთან დაკავშირებით ალბათ ნამდვილად კახელი გულშემატკივარი გააკეთებდა. რაც შეეხება კვლევას, ძალიან საინტერესო გახდათ სწორედ ის, რომ წინა დღეს გამოქვეყნდა კვლევები, სადაც იყო ადამიანების განწყობებზე საუბარი, კერძოდ იქ ნათქვამი იყო, თუნდაც აი ყველაზე მარტივი რომ ავიღოთ და ჩვენმა მოსახლეობამ კიდევ კარგად დაინახოს, როგორ ხდება ადამიანები გაყალბებისათვის. წინა დღეს გამოაქვეყნა NDI-მ პრაქტიკულად ის მოაზრებები, რომელიც ურთიერთობის დალაგების მომხრეა მოსახლეობის 67 თუ 64%, აქედან 40%, 20% ძალიან აქტიური მომხრეა ამისი, 6% საერთოდ ლამის, ესე ვთქვათ, რუსეთის გარეშე საქართველოს მომავალს ვერ ხედავს. ამ დროს მეორე დღეს ქვეყნდება კვლევა, სადაც ჩვენ პრაქტიკულად ადგილი არ აქვს. ახლა ეს რა ლოგიკაში ჯდება ეს, რომ 60% მოსახლეობისას და თუნდაც 20% რუსეთთან ურთიერთობის დალაგება უნდა და ამის ნახევარიც კი ბურჯანაძეს ვერ ხედავს ამ, ესე ვთქვათ, დალაგების პროცესში. ეს ხომ აბსოლუტურად აბსურდია. ახლა საქართველოს მოსახლეობაში ყველამ, ვინც არის, ესე ვთქვათ, რუსეთთან დალაგების მომხრე ან არ დალაგების, ვისაც მოვწონვართ ან არ მოვწონვართ, აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში ერთადერთი ადამიანი ვარ, ვისაც ნამდვილად შემიძლია რუსეთთან ურთიერთობის გარღვევის მიღწევა, ეს აზრი, ესე ვთქვათ, ვისაც არ მოსწონს ეს აზრი, მათ შორისაც კი მუსილებს. მით უმეტეს იმ ადამიანებს შორის, რომელთაც იმედი აქვს, რომ ეს ურთიერთობები უნდა დალაგდეს. ასე რომ მე ძალიან კარგად ვიცი მოსახლეობის რეალური განწყობა, მაგრამ აქ არის ერთი მომენტი მაკა, ამერიკის სპეცსამსახურებს და არა მარტო ამერიკის სპეცსამსახურებს ძალიან ნათლად აქვს წარმოდგენილი, რისი დანახვა უნდათ მათ საქართველოში, როგორი პარლამენტი ჭირდებათ, როგორი პოლიტიკური ძალების სპექტრი ჭირდებათ და ამიტომ შემთხვევითი არ არის, რომ დალაგდა ქართული ოცნების შემდეგ, ესე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა, ბურჭულაძის ორგანიზაცია, ირაკლი ალასანიას პარტია და ასე შემდეგ. სრულიად ნათელია, რაც უნდათ ამერიკელებს და ამერიკულმა სამსახურებმა აქ რომ განახორციელონ, ამის ხელი შეშლა შესაძლებელია მხოლოდ საქართველოს მოსახლეობის აქტიურობით, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ხვალინდელი დღისათვის. და ისიც, რაშიც მე ქართულ ოცნებას ვადანაშაულებ, ის კოჰაბიტაციაც მახინჯი, სწორედ ამიტომ არ შეიძლებოდა დაშვებულიყო, თუმცა რაც უფრო მეტი დრო გადის, რა თქმა უნდა, კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო გარკვეულწილად წინასწარ განზრახული მოქმედება, რომ ნაციონალური მოძრაობა გადაერჩინათ იმისათვის, რომ საფრთხობელად დაეტოვებინათ ადამიანებისთვის და ცუდ ქართულ ოცნებასა და უარეს ნაციონალურ ოცნება, ეს ალბათ შეგნებულად იყო გაკეთებული. თუმცა მე მინდა მოსახლეობას ვუთხრა, რომ აირჩიონ ცუდსა და უარეს შორის კი არა, აირჩიონ ის, ვისაც რეალურად კონკრეტული საქმის გაკეთება შეუძლია. ქართული ოცნება მავნებელი ორგანიზაცია ნამდვილად არ არის, ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ ის რომ უმოქმედოა, ეს არის ფაქტი, ის რომ ქართულ ოცნებას ძალიან ბევრი დანაპირები არ აქვს შესრულებული დღეს მოსახლეობისათვის და ვერ შეასრულებს, ეს არის ერთმნიშვნელოვანი ფაქტი. ამიტომ ამ მომრჩეველმა ძალიან სერიოზული დასკვნა უნდა გააკეთოს და შემოხაზოს სამი ნომერი იმისათვის, რომ რეალური გარღვევა მოხდეს რუსულ-ქართულ ურთიერთობებში, აფხაზებთან, ოსებთან, რეალური გარღვევა მოხდეს ეკონომიკაში და შეიცვალოს ის უსამართლო სისტემა, როდესაც გადაკაჩვა ხდება ერთ პარტიასა და მეორეს შორის, ვინ უფრო მეტად გადაკაჩავს სასამართლოს, ბიზნეს, პოლიტიკურ პარტიებს თუ პოლიტიკურ პროცესს ქვეყანაში. გასაგებია. დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს ნინო ბურჯანაძე პასუხობდა, რეკლამის შემდეგ კი თქვენ ნახავთ. აჭარის ყველაზე მაღალი წერტილი. ხიხანის ციხე ზღვის დონიდან 2220 მეტრზე მდებარეობს. ისტორიული ადგილები, სასტუმროს ტიპის სახლები, ტრადიციული კერძები და ხეობის მონახულების შემდეგ უცხოელი ტურისტების შთაბეჭდილებები. მედიატორი მაღალმთიან აჭარაში ნახეთ სოფო ჟღენტის რეპორტაჟში.
ფონდ ქართოს სარესტავრაციო სამუშაოები უშგულში, რომელიც 2 მილიონი ვარიჩდება. დაწყებული სამუშაოები იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლ სოფელ ჩაჟაში, უშგულის არქეოლოგიური სოფელ მუზეუმი და ტურისტული პოტენციალი სვანეთში. პირდაპირ ეთერში ბრუნდება. აჭარის ყველაზე მაღალი წერტილი ხიხანის ციხე ზღვის დონიდან 2220 მეტრზე მდებარეობს. ისტორიული ადგილები, სასტუმროს ტიპის სახლები, ტრადიციული კერძები და უცხოელი ტურისტების შთაბი ჭიდილებები ხეობის მონახულების შემდეგ ნახეთ სოფე ჟღენტის და მანუჩარ გურგენიძის რეპორტაჟში. ეს შერიფ ხიმშიაშვილის სახლ-მუზეუმია, რომლის სახელსაც უკავშირდება აჭარის საქართველოს შემადგენლობაში დაბრუნება. შელიმ ბეგი, ისევე როგორც მისი ბაბუა სელიმ ხიმშიაშვილი, ოსმალების ბატონობის დროს აჭარის მმართველები იყვნენ. ოსმალებმა სელიმ ხიმშიაშვილს თავი მოჰკვეთეს. შვილიშვილმა კი მისი ბოლო სურვილი შეასრულა და აჭარას საქართველოს შემადგენლობაში დააბრუნა. სელიმს რო თავს კვეთდნენ, მაშინ თქვა ეს ანდერძი და მან შეასრულა. მე მჭრით თავს, მაგრამ გეტყვით რომ გურჯისტანი ოსმალოს არასოდეს არ შეგრჩებათ და მე ამის ხსოვნას ჩემს შთამომავლებს დაუტოვებო. სელიმ ხიმშიაშვილის რეზიდენციაში უნიკალურ საგაზეთო მასალებსაც შეხვდებით. ნებადართულია სამხედრო ცენზორისაგან. ამ წარწერით გაზეთებში 1910-1916 წლების შესახებ ნახავთ სტატიებს საერთაშორისო პოლიტიკასა და ომზე. მათში ადგილობრივ კრიმინალურ ისტორიებსაც წააწყდებით. როგორც აქ გვეუბნებიან, ეს არის ჯადოსნური სარკე, რომელსაც შეუძლია ოცნებების ასრულება. ეს სარკე შერიფ ხიმშიაშვილის მეოთხე ცოლს ეკუთვნის, რომელიც ამ სახლში შერიფთან ერთად ცხოვრობდა. სახლ-მუზეუმიდან 200 მეტრში სხალთის მონასტერი მდებარეობს. მისი აგებაც თამარ მეფის სახელს უკავშირდება. სხალთის მონასტერში ლოცვისას შორიდან მოლას ხმასაც გაიგონებთ. აქვე ახლოს მეჩეთიც დგას. იმისთვის რომ აქედან ხიხანის ციხეზე მოხვდეთ, 18 კილომეტრიანი გზა და ტყე უნდა გაიაროთ. ციხის ქვემოთ საპიკნიკია, ტურისტებისთვის განსაკუთრებით საყვარელი ადგილი. უცხოელები ძირითადად აქ კარვებით ჩერდებიან. მოვწყდი ყოველდღიურ ცხოვრებას და ეს დასვენება გამყვება ძალიან დიდხანს. მოგზაურებისთვის უნიკალური ადგილია. ყველაზე სასწაულია, რომ გარშემო ყველგან არის ველური ბუნება, სადაც იკვლევ გზას. ცოტას გაივლი და გვხვდება სოფელი და ფიქრობ, როგორ მოვიდნენ აქ, ან როგორ ცხოვრობენ. ძალიან სტუმართმოყვარე ხალხია და თბილი სახლები აქვთ. აქ მოსულ ტურისტს კარვებისა და ტრანსპორტის დაქირავება ადგილზე შეუძლიათ. კვებას და სხვა სერვისებსაც ადგილობრივები სთავაზობენ. ის ტურისტები, რომლებიც დაინტერესებული არიან ექსტრემით და ბუნების ესეთი შესანიშნავი ნაზავით, რომელიც გაგვაჩნია ამ ხეობაში, შეიძლება ითქვას, რომ მათ აქვთ ყველაზე კარგი პირობები აჭარაში ამ ხეობაში ვიზიტისას. ხეობაში 16-მდე გესტჰაუსია და ერთ ღამეში 150 ტურისტის მიღება შეუძლიათ. პირველი ტურისტი 3 წლის წინ ხეობაში იაშავ გაბაიძემ მიიღო, სასტუმრო ხიხანში. აქ ყველაზე ხშირად ევროპელი სტუმრები დადიან, რომლებსაც ბიოპროდუქტები ხიბლავთ. ძროხის მოსაწვალად ყოველდილით 6 საათზე დგება ნათელაბებოც. ის სტუმრებს ახლა რძით და ტრადიციული კერძებით უმასპინძლდება. ვიხარია რომ მოდიან რომ აინტერესებს ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ყველაფერი და გვასრულებენ და მოგწანდებიან თუ არა. ჩვენი ოჯახი არის საოჯახო სასტუმრო, ასე ვთქვათ, ამ ხეობაში პირველი მერცხალი და ჩვენ დავარწმუნეთ ჩემი სოფლის მოსახლეობა, ისე ჩემი მკვიდრები, შინაურები, ნათესავი მეზობლები, რომ შეიძლებოდა ამ კუთხით მუშაობა ისევ ჩვენთვის, რომ ჩვენ გვეხერა, ჩვენთვის რომ შემოსავალი დამატებითი ყოფილიყო. იმის გამო რომ დღის მეორე ნახევარში ხიხანის ციხე ნისლში იძირება, ჩვენ მისი დალაშქვრა ვერ მოვახერხეთ. ვინც მეტად გაბედული და თავგადასავლების მოყვარულია, მათთვის ეს ნამდვილი გამოწვევაა. კოშკების საცხოვრებელი სახლები, მაჩუბები და ციხეს სახლები სვანეთში უშგულის თემის სოფელ ჩაჟაში ფონდმა ქართულმიქ არსებული 49 შენობის რეაბილიტაცია დაიწყო. სარესტავრაციო სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. სოფელი ჩაჟა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლია. სოფელ მუზეუმის სარეაბილიტაციო სამუშაოები ნახეთ ლიკა ალილიშვილის და კახი ბატიაშვილის რეპორტაჟში. სვანეთი, უშგულის თემი, სოფელი ჩაჟა, ზღვის დონიდან 2200 მეტრი. სოფელი ჩაჟა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლია. 13 კოშკი, 4 ციხესახლი, 21 მაჩუბი, 11 ხალხური საცხოვრებელი და დამხმარე ნაგებობები. სოფელ მუზეუმ ჩაჟას სრული კომპლექსური რეაბილიტაცია ფონდმა ქართულ წელს დაიწყო. 2018 წლისთვის აღნიშნული სამუშაოები დასრულდება. მათი ჯამური ღირებულება 2 მილიონ ლარამდე არის. არის ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნული კომპლექსის აღდგენა, ვიდრე ეს არის ზემო სვანეთის უკიდურესი
წერტილი, ყველაზე მაღალი ევროპაში, როგორც ცნობილი არის საზოგადოად და ძალიან პოპულარული არის დამთვალიერებლებში და ტურისტებში. ეს იქნება ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი, როგორც სვანეთის, ისე მთლიანად საქართველოში. ადგილობრივები ამბობენ, რომ ტურისტების გაზრდილი რაოდენობის გათვალისწინებით ყველა შენობის რეაბილიტაცია მნიშვნელოვანია, რათა ისტორიულმა ძეგლებმა პირვანდელი სახე დაიბრუნოს. რეაბილიტაცია მიმდინარეობს, ჩვენ ძალიან კმაყოფილი ვართ და ჩვენ სასიკეთოს ველოდებით, რადგან სხვადასხვა შორის პირდაპირ გეტყვით, რომ აქ ძირითადად მოდიან უცხოელები, ძალიან მოსწონთ. ჩაჟა უშგულის თემის ცენტრში მდებარეობს. სოფელში 40-მდე მაცხოვრებელია. ყველაზე მეტი სვანური კოშკი სწორედ ჩაჟაშია. აქვე არის უშგულის არქეოლოგიის მუზეუმი. სოფელ მუზეუმის სარესტავრაციო სამუშაოები 2018 წელს დასრულდება. სამუშაოების განხორციელება 2 მილიონი ლარი ჯდება. ასეთი იყო 3 აგვისტოს 2030 ყოველდღე 24 საათის განმავლობაში რეპორტაჟების და დღის ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ საინფორმაციო სააგენტო 2030-ის გვერდზე 2030 წერტილი news. მე მაკაცინცაძე ვარ. ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.